საქართველოს შეერაღებული ძალების კვებით მომსახურებასთან დაკავშირებით თავდაცვის სამინისტრო ტენდერს აცხადებს. ქართული კვების კომპანია, რომელიც უზრუნველყოფს ქართული ჯარისა და პმპ ინტენსიური სისტემის კვების მომსახურებას, პირველად აცხადებს საჯარო შესყიდვას. მთავარი მიზანი ფინანსების შემცირება და ხარისხიანი პროდუქტის მიღებაა, განცხადებების შეტანის ბოლობა და 5 იანვრის 15 საათზე იწურება. სპეციალური კომისია კი ერთი კვირის ვადაში შემოსულ განცხადებებს განიხილავს. დაზრულებითი ინფორმაციის მიღება თავდაცვის ვებ გვერდზეა შესაძლებელი. ჯვებულის გამოვლენა მოხდება ეგრეთ წოდებული ფასთა გამოკითხვის მეთოდით სპეციალური კომისიის მიერ, რომელიც შექმნილია და მასში გარდა კომპანიის თანამშრომლებისა ჩართულები არიან თავდაცვის სამინისტროს შესაბამისი სტრუქტურული ერთეულების წარმომადგენლებიც. ძირითადი აქცენტი გარდა ფასისა გაკეთებული იქნება პროდუქციის ხარისხზე.